გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. ერთი პატარა შეკითხვა მაქვს ყველა ჩემს მეგობართან, ყველა გამომწერთან, მე ვინც მიცნობს. ალბათ ყველას გვყავს ნაცნობი, მეგობარი, ნათესავი, ვინც ვთქვათ უკრაინაში ჩამოდის, სლავა უკრაინეს გაიძახის, მერე ბრუნდება ერთი კვირის მერე საქართველოში, ქართული ოცნების აქციაზე, ქართული ოცნების დროშით ბიძინა ბიძინას გაიძახით, გაიძახის, მოგზაურობს ევროპაში, უვიზოდ ისვენებს, შოპინგი и так далее. მერე ბრუნდება საქართველოში და ევროპა როგორი ცუდია, გარყვინილების ბუდე და ის დაზეპირებული ნარატივი რუსეთუმეების. მოდი დაუწეროთ ყველამ დაწერეთ კომენტარი, რას ფიქრობთ ეგეთ ადამიანებზე, სახელი მოუფიქროთ, მოვიფიქროთ და ყველა ეგ ორმაგი სტანდარტის მოთამაშე ადამიანი იცნობს, დაინახავს საკუთარ თავს და კარგი იქნება ყველამ ყველაფერი უნდა იცოდეს, მე ვფიქრობ. ან და დათაგეთ, ყველაზე კარგი იქნება ეგეთი პიროვნებები თუ გყავთ მეგობრებში, დათაგეთ ეგეთი ორმაგი სტანდარტის მოთამაშე ადამიანები. ყველას კარგ დღეს გისურვებთ, საქართველო გაიმარჯვებს, უკრაინა გაიმარჯვებს, ძალა ერთობაში.